ჩვენთან სტუმრად არიან მარიკა არევაძე, ბორის ჩელეყურუა, ადვოკატები. მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა ინფორმაცია, რომელიც პუბლიკამ გაავრცელა სასამართლოებისთვის ტენდერით ნივთების და მათ შორის მობილურის შესანახი ავეჯი არის შეძენილი. ეს ოფიციალურ ვებგვერდზეც, სახელმწიფო შესყიდვების ოფიციალურ ვებგვერდზეც პოვნადი ამბავია. ტენდერი საერთო სასამართლოების დეპარტამენტმა გამოაცხადა და აღნიშნული ტენდერის საფუძველზე შეისყიდა სხვადასხვა სახის ავეჯი, მათ შორის არის ნივთების შესანახი კარადები, მობილურების შესანახი კარადები, რაც აჩენს ასეთ მოლოდინს, რომ შესაძლოა სამომავლოდ სასამართლოს სხდომებზე მობილურების შეტანის ქონის უფლება დამსწრეებს წაართვან, მათ შორის ალბათ მედიის წარმომადგენლებს, რომლებისთვისაც მობილურები არის ახლა ერთადერთი ინსტრუმენტი, რომლითაც ისინი ახერხებენ სხდომაზე მიმდინარე პროცესები გარეთ გამოიტანონ და საზოგადოებისთვის ნათელი გახდეს. ამიტომ საინტერესოა, რატომ წუხდება ქართული ოცნება ამ ამბების გასაჯაროებით. მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ სხდომები ყოფილიყო დახურული და ნაკლებად საჯარო ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს პატიმრების სასამართლო სხდომები. მარიკა, თქვენგან დავიწყებ საუბარს. მე მინდა მაყურებელს მოვუყვეთ სასამართლო სხდომების შესახებ. თქვენ ხართ ადვოკატები ადამიანებისა, რომლებსაც პირბადის ქონის თუ გზის გადაკეტვის გამო აკავებენ, უკვე აპატიმრებენ და შემდგომ ხდება რამდენჯერმე ადამიანების დაკავებაც და მათი პროცესების გაშუქება ხდება მედიის მიერ. შეიძლება ეს ვეღარც მოხდეს. აი მოგვიყევით რა სირთულეებს აწყდებით თქვენი პროფესიული საქმიანობის დროს სასამართლოს სხდომებზე და როგორია ეს სხდომები? კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. აღსანიშნავია, რომ მას შემდგომ რაც მე პოლიტიკური საქმიანობა დავიწყე, ძალიან გამომადგა ჩემი პროფესია, უფლებადაცვითი პროფესია, რომელიც მაძლევს შესაძლებლობას, რომ აი ამ განუკითხაობის პერიოდში, რომელიც დღეს რეჟიმმა მოაწყო მოსახლეობაში, შევძლო და ჩემი პროფესიის ფარგლებში აღმოვუჩინო დახმარება ყველა ადამიანს, რომელიც დღეს იბრძვის დამოუკიდებლობისთვის, დემოკრატიისთვის და იბრძვის ადამიანის უფლებებისთვის, ხომ? რა ხდება სასამართლოში? ეს ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ სასამართლოში ფაქტობრივად ხდება არაფერი ხდება ისეთი, რომელიც მართლმსაჯულებასთან შეიძლება იყოს რაიმე კავშირში. ჩვენ ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ, თუ როდის მოხდა აკრძალვა, ხო, ასე ვთქვათ, ფოტო-ვიდეო გადაღების და ჟურნალისტებს როდის შეგეზღუდათ რეალურად შესაძლებლობა იმისა, რომ სასამართლოში მიმდინარე მოვლენები გაგეშუქებინათ ვიდეომასალის, ანუ ვიზუალური მასალის გამოყენებით, მაშინ როდესაც რეჟიმმა დაინახა, რომ პროტესტის ჩახშობის მიზნით და ადამიანების დაშინების მიზნით ათობით ადამიანი დააკავა რეჟიმის ტყვეები, რომლებიც დღესაც სრულიად უკანონოდ და უსაფუძვლოდ სხედან ციხეებში და დაინახა, რომ მათ პროცესებზე რაც ხდებოდა, ამ ყველაფერს როდესაც ხედავდა საზოგადოება, ძალიან თვალნათლივ ჩანდა, რომ მათი პროპაგანდა აღარ მუშაობდა, იმიტომ რომ იქ დარღვეული იყო ყველა საპროცესო უფლება ერთი და მეორე, საქმეში არ არსებობდა მტკიცებულებები, რომლითაც ამათ სურდათ, რეჟიმს სურდა, რომ წარმოეჩინა, რომ თითქოს ამ ადამიანებმა რაღაცა დანაშაული ჩაიდინეს და რაღაცა მართლა დანაშაულთან გვაქვს საქმე. ეს რომ დაინახა, აკრძალა. ჩანდა ადამიანები, რომლებიც ჩვენებებს აძლევდნენ, მათი გამოსახულებაც ჩანდა კრიმინალთან მათი ასოცირება. ეს ნახეთ ერთის მხრივ საზოგადოებას ვეღარ მოახვიეს თავს ის პროპაგანდა, რომლის გამოც დააკავეს ადამიანები შერჩევითი დაკავებების ფარგლებში და მეორეს მხრივ დემოტივაციაში აგდებდნენ საკუთარ ცრუმოწმე პოლიციელებს, საკუთარ წარმომადგენლებს, რომელიც დღეს რეჟიმს ამაგრებს, იმიტომ რომ ისინი ხდებოდნენ საზოგადოების განსჯის საგანი, როდესაც აშკარად ცრუ ინფორმაციას აწვდიდნენ საზოგადოებას, აშკარად სასამართლოს, აშკარად, ასე ვთქვათ, ცრუ საქმიანობაში იყვნენ ჩართულები და შემდგომ ამას მოჰყვებოდა ხოლმე საზოგადოების რეაგირება, რისი ატანაც არ სურდათ ამ ცრუმოწმე პოლიციელებს და ცრუ დამკავებლებს, ხომ? ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ გაიკრძალა სასამართლოში ფოტო-ვიდეო გადაღება და ახლა უკვე ხდება ტელეფონის მეშვეობით, არა გადაღების, არამედ იქვე ცოცხალ რეჟიმში წერის მეშვეობით გამოტანა, რაც ასევე მიდის საზოგადოებამდე და არც ეს არ სურს რეჟიმს, იმიტომ რომ უნდა, რომ იქ არსებული განუკითხაობა, რაც იქ ხდება და კონკრეტულ მაგალითებზე დაყრდნობით შემიძლიათ გითხრათ, როგორ ირღვევა ადამიანების საპროცესო უფლებები, ხო? როგორ არ ეძლევათ ადამიანებს შესაძლებლობა, რომ დაიცვან თავი, წარადგინონ საპირწონე მტკიცებულებები, როგორ საერთოდ მტკიცებულებების არ ქონის პირობებში ადამიანებს პატიმრობებს უსჯიან და უფარდებენ. აი, მე შემიძლია გითხრათ მაგალითად ჩვენ პარტია ახალში გაკეთებული გვაქვს ცხელი ხაზი, იცით ალბათ ამის შესახებ, რომლის ფარგლებშიც აი აქციებზე დაკავებულ ადამიანებს. ადამიანებს მაქსიმალურად ვუზრუნველყოფთ, ასე ვთქვათ, საჭირო დახმარებით, მათ შორის სამართლებრივით, მოხალისე ადვოკატების დახმარებით და აქ ჩელესაც მინდა დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ისე თავდაუზოგავად იბრძვის და ჩართულია ამ ბრძოლაში და მეორეს მხრივ აქ სტატისტიკა როგორია, როდესაც ვეძებთ ადამიანებს, ნახეთ, კანონი შემოიღეს იმისათვის, რომ პროტესტი ჩაეხშოთ, ხო? და პროტესტი მომხდარიყო ხალხის დაშინება და თითქოს პროტესტი აღარ იარსებებდა. თავდაპირველად ეს გათმაგებული ჯარიმების ხარჯზე იყო, მაგრამ როგორც კი დაინახეს, რომ კანონმა არ იმუშავა, დაიწყეს დაკავებები და ფაქტობრივად კრიმინალიზება მოახდინეს პროცესის, ხო? გამოხატვის თავისუფლების პროცესის სარგებლობის და აი ამ პროცესში ჩვენ ისევ ხედავთ, რომ კანონი ისევ არ მუშაობს. რატომ? დაკავებული ყავთ ადმინისტრაციული წესით 150-ზე მეტი ადამიანი, აქედან 104-ის შემთხვევაში ადმინისტრაციული პატიმრობებია გამოყენებული სასამართლოს მხრიდან. ყოველგვარი მტკიცებულებები სამართლიანი სასამართლო აღარ არსებობს იმ შენობებში და იმ დარბაზებში, სადაც მიმდინარეობს ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, პროცესები, ხო? და დაგიბრუნდები, მარიკა, ჩემ ასევე მინდა მომიყვეს განუკითხაობა ახსენა მარიკამ, რისი ჩვენებაც არ სურთ საზოგადოებისთვის. თქვენ მოგვიყევით რა შეიძლება იგულისხმებოდეს ამაში, რა შეიძლება ჩვენ ვიგულისხმოთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნუ ამ ქვეყანაში მე არ მახსოვს დრო, როცა ქართველი ადამიანი სასამართლოს ენდობოდა, როცა ფიქრობდა, რომ თუ მართალია მნიშვნელობა არ აქვს იქ ვის რა ინტერესი აქვს, ის თავის სიმართლეს მაინც იპოვის, სასამართლოში ისეთი ხალხია, რომ მას სიმართლეს არ გაუკარგავენ და ყველაფერი იქნება კარგად. ამგვარი პერიოდი მე არ მახსოვს და ზოგადად ეხლაც ადამიანებისთვის სასამართლო არის შორი, ბნელი და ცივი ადგილი, რომელთანაც ურთიერთობა არ უნდა და ახლოს ჩავლაც კი არ უნდა, ზოგადად უსიამოვნო ადგილია. უბრალოდ ეს უსიამოვნება არის პასიური რა, არ ენდობიან, პასიურად არ ენდობიან. ეს ხალხი რო სასამართლო პროცესზე მოიყვანო, რო აჩვენო მართლა რა ხდება, რო შეჯიბრებითობის პრინციპი ირღვევა, რო ტენდენციურია სასამართლო, რო გადახრილია და უფრო სახელმწიფოსკენ არის, უფრო ბრალდების მხარესკენ არის, უფრო ადმინისტრაციული ორგანოს წარმომადგენლისკენ არის, ყველა ადამიანი მიხვდება, რომ ეს არის რაღაც პრობლემა, რომელსაც ესე პასიურად კი არ უნდა გაატარო, არამედ რაღაც უნდა გააკეთო იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გამოსწორდეს. საბოლოო ჯამში სასამართლო პროცესების დახურვა ემსახურება იმას, რომ ადამიანებმა არ ნახონ რა ხდება სასამართლოში და ისევ ისე აწუხებდეთ სასამართლო პასიურად, როგორც აწუხებს. ჩვენ ხომ მივეჩვიეთ მაგას საბჭოთა კავშირის მერე ჩვენც არც ერთ ხელისუფლებას აქ არ შეუქმნია სასამართლო, რომელსაც ადამიანი თამამად იტყოდა, რომ კი ვენდობი ამ სასამართლოს და კარგი სასამართლო რა შემადგენლობის ნაწილი, ვიცით, რომ წინა ხელისუფლების შემდეგ არც შეცვლა და იმის წინა ხელისუფლებაზე საერთოდ არ ღირს ლაპარაკი და იქ სასამართლოზეც არ ღირს ლაპარაკი. ამ შემთხვევაში წარმოგიდგენთ ნებისმიერი ადამიანი რო დაასწროს სასამართლო პროცესს, არ ჭირდება მას იურიდიული განათლება, საერთოდ განათლება არ ჭირდება, ყველა მიხვდება რა სისასძაკლე ტირალებს აქ. ზოგადად ეხლა რა პროფესიის წარმომადგენელიც არ უნდა იყო, შენ საქმეს რო აკეთებ, ბავშვი რო შემოგხედავს, მინიმუმ უნდა უნდოდეს, რომ რო გაიზრდება, შენ გამოვიდეს და მაგ პროფესიის წარმომადგენელი იყო და ამ შემთხვევაში ბავშვმა რო დაინახოს, იტყვის, რომ არ უნდა საერთოდ რომ ამის გაეკაროს და ადვოკატობა და მოსამართლეობა კი არა, არაფერი არ უნდა. კონკრეტულ მაგალითებზე რო გადავიდეთ, ეხლა რატო არის ცუდი სახელმწიფოსთვის, არა, ამ შემთხვევაში მმართველი პარტიისთვის რატო არის ცუდი ის, რომ მაგალითად ტელევიზია და ჟურნალისტები ესწრებოდნენ პროცესს. ეხლა ერთი მოწმე პოლიციელი რო შემოვიდა, რო გეტყვის, რომ მარტო ვიყავი მე და მარტო იყო ის, ვინც დავაკავეთო და ხუთ წუთში მეორე მოწმე პოლიციელი რო გეუბნება, არა, ჩვენ ხუთნი ვიყავით და ისინი ოთხნი იყვნენ. ხო, ძალიან მარტივია, რომ ამ ორიდან რომელიღაცამ სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინა, ჩვენ რო უსმენდით ისე მაგ 10 წუთის განმავლობაში. ამაზე რო არავის რეაგირება არ აქვს, ეს ხო მინიმუმ სისასძაკლეა, როცა ხედავ, რომ ყველა შუამდგომლობას უკმაყოფილებენ ადმინისტრაციულ ორგანოს წარმომადგენლები და შენ არც ერთ გონივრულ შუამდგომლობას სასამართლო არ გიკმაყოფილებს, ამაზეც ხო ყველა მიხვდება, რომ რაღაცა სწორი არ არის მანდ, ესე იგი რაღაც ინტერესი არსებობს კიდე იმის იქეთ ლეგიტიმური მიზანი სახთელის დადების ის კი არ არის, რომ კონკრეტული სამართალდარღვევა აღმოიფხვრას და ზოგადად ნორმალურ და კანონისადმი პატივისცემით გამსჭვალულ საზოგადოებაში ვიცხოვროთ, არამედ სხვა ინტერესია, პოლიტიკური ინტერესია, მართლმსაჯულება კი არ მიმდინარეობს, პოლიტიკა მიმდინარეობს, გადაწყვეტილება ნებისმიერ შემთხვევაში იქნება პოლიტიკური, ამას სამართალთან არანაირი კავშირი არ აქვს. გასაგებია, რომ ჩვენ ადვოკატები ვართ და გინდა არ გინდა ნებისმიერ სიტუაციაში სამართლებრივ ახსნას უძირმით რაღაცებს და რაღაცებს ვცდილობთ, რომ სამართლის პრიზმიდან დავინახოთ, მაგრამ ამის იქეთ ადამიანები ძალიან მარტივად ხედავენ, რომ აქ სამართალი არაფერ შუაშია, შენი იურიდიული არგუმენტები კი ძალიან კარგია, კარგად ხსნი, კანონსაც კარგად განმარტავ, მაგრამ არ მოქმედებს ეს ყველაფერი სასამართლოზე და არ მოქმედებს ეს ყველაფერი სიტუაციაზე. სწორედ ამიტომ საჭიროა, რომ. მაქსიმალურად საზოგადოების ყურადღება სასამართლოს მოშორდეს, რომ არავინ გარედან უცხო თვალი არ ხედავდეს იმას, რაც სასამართლოში ხდება, თორემ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნებისმიერი ადამიანი, მათ შორის ქართული ოცნების წარმომადგენელი გამომაყოლეთ სასამართლო პროცესზე და რო გამოვა, კითხეთ მერე აბა როგორი არის სასამართლო და არის თუ არა ტენდენციური და არის თუ არა მიკერძოებული და ვკითხოთ მერე აი რას ემსახურებოდა ამ კონკრეტული ადამიანის ციხეში გაშვება, იმიტომ რომ ეს ადამიანები ციხეში ხო სასამართლოს სახელით არ მიდიან, ან პროკურორის სახელით, ან შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელით, ჩვენი სახელით მიდიან, სასამართლო გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს ქართველი ხალხის სახელით. ჩვენ გადავეცით ეს უფლება და ჩვენი პასუხისმგებლობაა, რომ ეხლა ადამიანებს, რომლებიც ციხეში არ უნდა იყვნენ, ციხეებში სვამენ. მიზეზი არის, რა თქმა უნდა, აბსურდი, ყველას ეცინება მაგაზე პირბადის ტარება, ქუჩის გადაკეტება, ამას კიდე ახალი კანონი მოყვება, კიდე ახალი კანონი მოყვება. არის, ანუ პირბადის გამო რომ აკავებენ ადამიანებს და ქუჩის გადაკეტვის გამო, ამ აბსურდის ასაჩვენებაც არ იყოს ხელისუფლებისთვის, ასე ვთქვათ, სასურველი. კი ბატონო, თან კონკრეტულ ხო. აი კონკრეტულ მაგალითებზე რო გადავიდეთ, ხო, მეც დავასახელებ, მაგალითად, ადამიანებს არ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ დაუკავშირდნენ ადვოკატებს, როდესაც მათ აკავებენ, ხო, რაც პირდაპირი დარღვევაა. მე ვპოულობ ამას ცხელი ხაზით, რომელიც ჩვენი ცხელი ხაზის მეშვეობით, რომელიც, რა ვიცი, აი განუწყვეტლივ მუშაობს, იმიტომ რომ ჯერ დავადგინოთ, რომელ იზოლატორშია, შემდგომ დავადგინოთ სასამართლოში საქმე შემოვიდა თუ არა, იმიტომ რომ შეიძლება სასამართლოში ისე შემოიყვანონ ადამიანი და ისე ჩაუტარონ პროცესი, რომ რა თქმა უნდა არავის არ გააგებინებენ, არც ადვოკატს, არც ოჯახის წევრს, არც იმ ადამიანს კითხავენ გინდა თუ არა რომ ადვოკატი დაესწროს შენს პროცესს. აქვე მინდა რომ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს ვურჩიო, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ისინი აღმოჩნდებიან მსგავსი აბსურდის პროცესში, რომ აუცილებლად პროცესზე მოითხოვენ, რომ ადვოკატის გარეშე არ აპირებენ, არ სურთ რომ სხდომა გაგრძელდეს და ამ შემთხვევაში იძულებული იქნება უკვე სასამართლო რომ დაუკავშირდეს ადვოკატს, რომელიც მოვა პროცესზე. ანუ ადვოკატები ფაქტობრივად დარბაზებთან ველოდებით და ვუყურებთ, როდის გამოვა, ვინ გამოვა, სასამართლოში საქმე შევიდა, არ შევიდა და ასე შემდგომ, რომ ამის მიხედვით დავადგინოთ არ დარჩეს დაცვის უფლების გარეშე. ასევე არ ეძლევათ საშუალება, აი მაგალითად დააკავეს ხო ადამიანი და გადაიყვანეს პირდაპირ სასამართლოში. ყველას აქვს უფლება იმის, რომ მოითხოვოს სხდომის გადადება, რომ მისთვის გაეცნოს საქმის მასალებს შინაგან საქმეთა სამინისტრო რას ედავება და წარადგინოს საპირწონე მტკიცებულებები, რომელიც განსხვავებულ რამეს დაადასტურებს, ხომ? ამ შემთხვევაში სხდომის გადადების შუამდგომლობის დაკმაყოფილება ფაქტობრივად არ ყოფილა არასოდეს. მაშინ, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ არა აქვს მტკიცებულებები საქმეში წარმოდგენილი, სასამართლო სხდომას დებს და დამატებით ვადას უსაზღვრავს, არა და შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ კი არ იცის რაზე ედავება და მტკიცებულებები არ გააჩნია, სხდომა კი არ უნდა გადაიდოს, უნდა მოხდეს საქმის წარმოების შეწყვეტა. არ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ წარვადგინოთ შესაბამისი მტკიცებულებები. ცრუ მოწმეებთან დაკავშირებით არაერთხელ მქონია შემთხვევა, დამკავებელ პოლიციელს რომ ვეკითხები, რომ შენ დააკავე, ბოლომდე შენ იყავი კი და ვიდეომასალას რო ვანახებ დაკავების კადრებისას, აბა შენი თავი ამოიცანი, მერე იქ რა თქმა უნდა საკუთარ თავს ვერ პოულობს, იმიტომ რომ მას არ დაუკავებია. არის შემთხვევები, როდესაც საპატრულო პოლიციას ვხედავთ კადრებში, რომ საპატრულო პოლიცია აკავებს რუსთაველის გამზირზე და იქ საბუთებში მერე კრიმინალური პოლიციის დაკავების ოქმი არის ჩადებული, ხო? ანუ დიდ სამართლებრივ აბსურდთან გვაქვს საქმე და წარმოუდგენელია უბრალოდ სამართლებრივი თვალსაზრისით ის ყველაფერი, რაც ხდება. ამას რაც მეტი ადამიანი ნახავს, მით მეტი გაანალიზებს, რომ დღეს თუ ეს ეხება ერთს, ორს და სამს და სხვა ადამიანს, ხვალ ის აუცილებლად მას შეეხება, იმიტომ რომ იგივე პრინციპს აამუშავებენ მათ წინააღმდეგ და ჩვენ ამის არაერთი მაგალითი ვნახეთ, როდესაც თავიანთივე ყოფილების მიმართ ზუსტად იგივე მეთოდებით ახორციელებენ დევნას და ასე ვთქვათ სისხლისსამართლებრივ დევნებს. ოღონდ ჩვენ შემთხვევაში თუ მათ დანაშაულები მართლა აქვთ თავიანთ ყოფილ თანამდებობებს ჩადენილი, ამ ადამიანების შემთხვევაში, რომლებიც უბრალოდ გამოხატვის თავისუფლებით, კონსტიტუციით გარანტირებული გამოხატვის თავისუფლებით სარგებლობენ, ხომ? საერთოდ არც დარღვევა აქვთ ჩადენილი და მით უმეტეს დანაშაული არ აქვთ ჩადენილი და ამ პროცესში წეღან ვამბობდი, 150-ზე მეტი ადამიანი ყავთ ისეთი, რომლის მიმართაც დაიწყეს დევნა, 104 შემთხვევაში სასამართლოს მხრიდან გამოყენებული იქნა სრულიად უსაფუძვლოდ ადმინისტრაციული პატიმრობები და ამ ადმინისტრაციულ პატიმრობებში და დაკავებულებში ხო არის 50-მდე ქალი. ქალს რატო უსვამ ხაზს? იმიტომ რომ როდესაც ქართული ოცნება ფსევდო რაღაცა ღირებულებებზე გვესაუბრება და ამოფარებულია თითქოს ქართულ ტრადიციებს, არც ვერ დამისახელებთ ვერც ერთ ხელისუფლებას უახლოეს საქართველოს უახლოეს ისტორიაში, როდესაც ქალებს აკავებენ ქუჩაში, ანუ პროტესტის გამოხატვის დროს. ვერ დამისახელებთ ვერც ერთ შემთხვევას, როდესაც. შეურაცხყოფას რომ მიაყენებს პოლიციელი ქალს და ქალი მერე სილას გააწვნის, ხო, იგივე მზიამაღლობელი საქმე რო გავიხსენოთ, სისხლის სამართლებრივი წესი იტყავთ გამოკეტილი მაშინ რა ქვია საპყრობილეში, მაშინ როდესაც მას არ ეკუთვნის. მე როდესაც მაქვს ხოლმე შესაძლებლობა იზოლატორებში ყოველთვის ვნახულობ ამ ადამიანებს და ეს ქალები არა მარტო უკვე დაგვიმტკიცეს, რომ თავიანთი თავგანწირვით, ასე ვთქვათ, ბოლომდე იბრძოლებენ სამშობლოსთვის, არამედ ეს ქალები თავიანთ სიტყვას აუცილებლად იტყვიან ამ ბრძოლაში. ჩელა, მე მინდა თქვენ შეაჯამოთ, მათ შორის ასევე პოლიტიკურად, თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესის განვითარების სცენარს, როგორ წარმოგიდგენიათ? აი მაგალითად დღეს ჩვენ სტუმრად გვყავდა ერთი მონაწილე აქციისა, მიხეილ ზაქარეიშვილი, რომელსაც ჰქონდა თავგადასავალი, ასე ვთქვათ, მისი პირბადის გამო რამდენჯერმე დალუქეს მისი პირბადი და დღეს უკვე დემონსტრაციულად დგება პატრულის წინ აქციაზე, მაგრამ სამართალწარმოება ამ ბოლო შემთხვევებზე მის წინააღმდეგ არ დაწყებულა და ასე ფიქრობს, რომ რეალურად პირბადეების საქმე იმდენად იყო აბსურდული, არ იმუშავა, უფრო დასაცინი გახდა პოლიცია და ამის გამო ჯერჯერობით ბოლო დღეებში შედარებით ნაკლებია, ასე ვთქვათ, დაკავებების რიცხვი პირბადის გამო. მაგრამ რაზე რეაგირებს ხელისუფლება, რაზე არ რეაგირებს და საერთოდ როგორ შეიძლება პროცესი განვითარდეს, როგორ ფიქრობ? ნუ მთავარი არის ის, რომ პროტესტზე რეაგირებს ხელისუფლება გამომდინარე იქიდან, რომ კონკრეტულად ერთი პროტესტისთვის იცვლება კანონმდებლობები, როგორც სისხლის სამართლის, ისე ადმინისტრაციული კანონი. ამ შემთხვევაში, რაც შეეხება პროტესტის განვითარებას, მე ძალიან არ მომწონს ტენდენცია, რომ რაღაცა ბრჭყალებში თავგანწირვა ხდება და ადამიანები ამბობენ, რომ მოდი ეხლა ჩვენ ციხეებში ჩავჯდეთ და გავუმარტივოთ საქმე ქართულ ოცნებას და თითქოს ისე არის, რომ კედელს ასკდები, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში იცი, რომ კანონი შეცვლილია, გასაგებია, რომ უსამართლო კანონია, მაგრამ ამის გამო შენ რაღაცა დემონსტრაციულად ორი კვირით უნდა წახვიდე ციხეში და მერე ძალიან მოწყვლადი უნდა იყო უკვე სისხლის სამართლით დასჯისთვის. ამ შემთხვევაში არ მგონია ეს სწორი, კონკრეტულად ქუჩის გადაკეტვა ჩვენთვის იყო სიმბოლური მნიშვნელობის და იმისთვის, რომ ეხლა სადღაც ქუჩა შეიძლება რუსთაველი არ გადაიკეტოს 15 წუთით რომელიღაცა დღეს, ეს არ მგონია, რომ წინააღმდეგობას რაიმეს აკლებს. პირიქით, ტრანსფორმაცია უნდა მოხდეს, რაღაც ახალი უნდა მოფიქრდეს და იმ რწმენით უნდა ვიყო და იმ თავდაჯერებით უნდა ვიყოთ, რომ ქართული ოცნება გვეუბნებოდა, რომ 50-60 კაცი ხართო და მერე ჩვენი გულისთვის, მათივე აზრით 50-60 კაცის გულისთვის ისეთი მოტივირებული ხალხი ყოფილა, რომ კანონი შეცვალეს, ხო? ამ თავდაჯერებით უნდა ვიყოთ მუდმივად და უნდა გვესმოდეს, რომ რაღაცები შეიძლება ჩვენთვის ქონდეს სიმბოლური მნიშვნელობა და მათთვის არა. სულ უნდა გაურთულოთ რაღაცეებში საქმე, მათ შორის სასამართლოშიც ყველა ნაბიჯზე უნდა ვებრძოლოთ და ჩვენთან ზოგადად კომუნიკაცია მათთვის რთული უნდა იყოს, ისე არ უნდა იყოს, რომ მოდი ეხლა რას არ აკეთებენ, მაინც ხელი მოკიდო, სადაც წავიყვანოთ, არა, ეგრე არ უნდა იყოს, ყველა ნაბიჯზე უნდა ვეომოთ. ნუ დანარჩენ რაც შეეხება ეხლა აბსურდულობის მასშტაბი ძალიან დიდია და მათ შორის პირბადეების საკითხზე დავიწროვდა და ყველამ დაინახა, რომ ხელისუფლება, რომელიც რამდენიმე წლის წინ პირბადე რო არ გეტარებინა, მაგის გულისთვის დაგაჯარიმებდა და დღეს დაგაჯარიმებს და მერე საერთოდ ჯარიმა მოსპო და დაგაპატიმრეს იმისთვის, რომ კონკრეტულად პირბადე არ გეკეთია. ყველა ხედავს, რომ რუსთაველზე საღამოობით ასობით პოლიციელი იკრიბება და მერე აღმოჩნდება, რომ თურმე ეს პრემიერი წლების განმავლობაში ფულს იპარავდა და არ ვიცოდით და ვიღაცამ ბაკურიანში ხუთი კორპუსი ააშენა და ვერ გავიგეთ და რას გავიგებდით, დავსდებდით ადამიანებს ხან იმის გამო, რომ პირბადე არ ეკეთა, ხან იმის გამო, რომ პირბადე ეკეთა და ყოველთვის შინაგან საქმეთა სამინისტრო მოტივირებული იყო იმისკენ, რომ ქართული ოცნების პოლიტიკური ოპონენტები დაესაჯათ ბევრად უფრო მკაცრად და ბევრად უფრო მონდომებით, ვიდრე დაესაჯათ რეალურად კრიმინალები. ამის გამო მივიღეთ საბოლოო ჯამში სიტუაცია, როცა თურმე ქვეყანაში წლების განმავლობაში მინისტრები, პრემიერ-მინისტრები, მათი გარემოცვა უამრავ ფულს იპარავდა და კაციშვილმა არ იცოდა, ვიღაცები კორპუსებს აშენებდნენ სასტუმროებს, მთელ ეკოსისტემას ქმნიდნენ და თურმე არავინ არ იცოდა და ერთი დასჯილი ადამიანი ვერ ვნახეთ ამ არცოდნის გამო და კარგი, არავის თუ არ ჟიან, დღეს მაინტერესებს ვისი მოვალეობაა, რომ იცოდეს კონკრეტულად სად რა დანაშაული ხდება და აი ხუთი წლის მერე რო გვეტყვიან, რომ დღეს ვინც ხალხი არის ესენი ფულს იპარავდნენ, რომ აი ვის უნდა მოვთხოვოთ, რომ რატო არ იცოდი მაშინ ვიღაცა რომ ფულს იპარავდა? პირბადეების პრობლემას აგვარებდნენ და ხო, პირბადეების პრობლემას აგვარებდნენ, ალბათ ეს არის პრიორიტეტი. კეთილი, მადლობა ბორის ჩელეყურვა, მარიკა არევაძე იყვნენ ჩვენ გადაცემის სტუმრები.